Წინანდლის მეხუთე ფესტივალი შესანიშნავად დაიწყო. Ან კავკასიურ ორკესტრთან ერთად ორი შესანიშნავი კონცერტი ჰქონდა. Ახალგაზრდა მუსიკოსებმა ყველაფერი გაიღეს. Ისინი თავდადებით, მაღალი ტექნიკური შესრულებითა და მუსიკალურობით გამოირჩევიან. Ვიმედოვნებ, რომ მომავალ საფესტივალო სეზონზე ერთმანეთს კიდევ შევხვდებით. Მაგრამ მანამდე მომავალ კვირას ჩემი კოლეგა შესანიშნავი მუსიკოსი მანფრედ ჰონეკი ჩამოდის და წინანდალში ორ კონცერტს გამართავს. Amitom arsat tsakhvidet. The other two concerts. So don't leave us alone.